გადაიყვანეთ სანტიმეტრები დუიმებში, დუიმები სანტიმეტრებში და შევსოთ ცხრილი. წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, თითქოს ქონდა სრულფასოვანი ცხრილი, მაგრამ რამოდენიმე მონაცემი მოგვპარე, სამ შემთხვევაში ორი მონაცემი. მაგრამ საკმარისია მე ვნახო, რომ რომელიმე, ასე ვთქვათ, სტრიქონი მაქვს თავიდან ბოლომდე შევსებული, რომ მე შემიძლია აღვადგინო ცხრილი. ამ შემთხვევაში როგორც ხედავთ, პირველი აი ესეთი სტრიქონი მაქვს შევსებული, ანუ 2.54 სანტიმეტრი უდრის ერთ დუიმს, ანუ მე ვიცი დამოკიდებულება მათ შორის. ამიტომ შემიძლია ის აღვადგინო და დავიწყოთ ამაზე ფიქრი. ესე იგი, მე თუ ვიცი, რომ ერთი დუიმი შესაბამება 2.54 სანტიმეტრს, ამ შემთხვევაში მე თუ მაინტერესებს 10 დუიმი რამდენს შესაბამება, ცხადია მე 2.54 უნდა გავამრავლო 10-ზე. ანუ შემიძლია პირდაპირ უბრალოდ აი ეს მძიმე გადმოვიტანო ერთით მარჯვნივ და დამიშდება 25.4 სანტიმეტრი. ძალიან მარტივად, ხო? ესე იგი, მე შემიძლია შევიყო ანუ აი აქ მონაცემი და დავწერო, რომ რადგან საუბარია 10 დუიმზე, ანუ ამაზე 10-ჯერ დიდი სიდიდე გვჭირდება სანტიმეტრებშიც, იმიტომ რომ დუიმებშიც 10-ჯერ დიდი სიდიდე გვაქვს, შესაბამისად მექნება 25.4. მაგრამ ცოტა უფრო რთულად გვაქვს საქმე, როცა მაქვს 5.8 და ესეთი, ასე ვთქვათ, მოუწესრიგებელი რიცხვები. ანუ თუ როცა მოცემული მაქვს მე აი ესეთი მეათედები, მეასედები და ასე შემდეგ და არა მაინცდამაინც მთელი რიცხვები, ანუ 1-დან 10-ზე გადასვლა არის ბევრად მარტივი, იმიტომ რომ 2.54 რომ მე 10-ზე გავამრავლო, პირდაპირ უბრალოდ მძიმეს გამოვწევ აქეთ. მაგრამ რა ხდება ამ დროს? ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ უნდა გავიხსენოთ პროპორცია უფრო კარგად. ანუ 2.54 მაქვს მოცემული, რომელიც შესაბამება 1-ს და მე მაინტერესებს 5.08 რამდენს შესაბამება. რა თქმა უნდა, შემიძლია ეს ჩამოვიყვანო ჯერ 1-ზე, მე გავამრავლო 5.8-ზე, მაგრამ მოდი გავხსნათ პროპორციულობა. ესე იგი, მე რო ჯვარედინად გადავამრავლო ეს სიდიდეები ერთმანეთზე, ამით არაფერი არ დაშავდება. ანუ მე რო 5.8 გავამრავლო 1-ზე, მივიღებ ისევ და ისევ 5.8-ს, რომელიც უდრის რას? ჯვარედინად რო გადამრავლება 2.54 x-ზე, გვექნება ესეთი რამ. ამ შემთხვევაში x-ი მოგვიჩვეულებრივ უდრის 5.8 გაყოფილი 2.54-ზე. ამიტომ შემიძლია გამოვიყანო კალკულატორი. 5.8 მაინტერესებს, უნდა გავყო 2.54-ზე და მივიღე 2. გენიალურია. ესე იგი, x-ი უდრის 2-ს. x-ი თქვენ აღნიშნული დუიმების შესაბამისი, აი მეორე სვეტში და აქ მექნება x-ი, რომელიც უდრის 2-ს. ამიტომ მოდი შევიყვანოთ, ესე იგი, აქ უნდა შევიყვანოთ 2, აქ უნდა შევიყვანოთ 25.4. გადავამოწმოთ ჩვენი პასუხი 2.25. და ჩვენი პასუხი არის სწორი. გავაკეთოთ კიდევ ერთი ამოცანა. იუკიმ გირვანქან გაფედი $12 დიყიდა. რამდენი დოლარი ღირს 1 უნცია გაფედი? 1 გირვანქაში 16 უნცია. მოდი ამასაც გადმოვიტან მის 100-ს, რომ უფრო უკეთესად შეგვეძლოს მასზე წერა. ანუ 1 გირვანქა იყიდა $12. მაგრამ მეუბნებიან, რომ 1 გირვანქაში შედის 16 უნცია, ანუ აქ დავწეროთ 16 უნცია და მაინტერესებს, რამდენი დოლარი ღირს 1 უნცია გამფეთი. ანუ ას ნიშნავს ეს ყველაფერი, 16 უნცია არის 1 გირვანქა, მაგრამ 1, მოდი ეს დავწერ, 16 შესაბამება 1 გირვანქას, მაგრამ მე მაინტერესებს არა 16 უნცია, არამედ 1 უბრალოდ, 1 უნცია გამფეთი რამდენი ღირს. ამიტომ მაინტერესებს 1 შესაბამება x ცალ გირვანქას. მაგრამ მე რო გადავამრავლო ეს ყველაფერი ჯვარედინად, მექნება რომ 1 ჯერ 1, ანუ 1 უდრის 16x, ანუ x-ის შესაბამება 1/16. ამით მე გავიგე, რომ 1/16 გირვანქა შესაბამება 1 უნციას. მაგრამ მე მაინტერესებს მისი ღირებულება, ანუ $12 უნდა გაიყოს 16-ზე, რომ მე გავიგო 1/16 გირვანქა რამდენი დოლარს შესაბამება. ამიტომ 12-ს გავყოფ 16-ზე და მექნება რომ შეიკვეცება ეს ყველაფერი. შემიძლია შევკვეცო 2-ზე, შემიძლია შევკვეცო 4-ზე, მაგრამ ჯობია, რა თქმა უნდა, 4-ზე შევკვეცოთ. ანუ $3 დოლარი.
ჩემს ძლიერ თქმა უნდა დავწერო პასუხში 3 მეოთხედი. და ჩემი პასუხი არის სწორი.